ახაშნის და კაჭრეთის საჯარო სკოლებში კორონავირუსის შემთხვევები დაფიქსირდა, რის გამოც სკოლა ჰიბრიდული სწავლების მოდელზე გადავიდა. გურჯაანის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსის ინფორმაციით, ახაშნის სკოლაში COVID-19 პედაგოგს, ხოლო კაჭრეთში მოსწავლეს დაუდასტურდა. იმ კლასების მოსწავლეები, ვისთანაც მასწავლებელსა და მოსწავლეს შეხება ჰქონდათ, 12 დღის განმავლობაში სკოლაში არ ივლიან. მათ გაკვეთილები ონლაინ დანარჩენებს კი ისევ საკლასო ოთახებში ჩაუტარდებათ. შეგახსენებთ, რომ COVID-19-ის დაფიქსირების გამო ჰიბრიდული სწავლების მოდელზეა გადასული ქალაქის მეორე და მეოთხე საჯარო სკოლაც. ბაკურციხეში კი სწავლა შეჩერებულია და მოსწავლეებს გაკვეთილები ონლაინ რეჟიმში უტარდებათ. დღის მდგომარეობით ჰიბრიდული მოდელი ასევე განხორციელდება ახაშნის საჯარო სკოლაში და ასევე სოფელ კაჭრეთის საჯარო სკოლაში. მშობლებთან არის ერთი მოთხოვნა მაგალითად, რომ თვითონაც გაუზომენ ხოლმე შვილებს ტემპერატურა და ასეთი შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ სკოლაში ყოველდღიურად ხდება ბავშვების თერმოსკრინინგი, მაინც შეიკავონ თავი, თუ კი რამე ნიშნები, სიმპტომები იქნება არასასურველი, ნუ გამოუშვებენ შვილებს სკოლაში, რათა დავიცვათ როგორც საკუთარი, ასევე სხვების ჯანმრთელობა.